რა უნდა ვიცოდეთ სწორი ინტიმური ჰიგიენის შესახებ? რეგულარული ინტიმური ჰიგიენისთვის საკმარისია დაიბანოთ დღეში ორჯერ. არ არის აუცილებელი დაიბანოთ ყოველი შესვლისას საპირქარეშოში. დაიბანეთ ჩვეულებრივი თბილი წყლით. თუ გსურთ გამოიყენოთ საპონი, გამოიყენეთ ინტიმური გელი, ნაკლებად სურნელოვანი. დღეში ერთხელ დაიბანეთ წყლით, მეორეჯერ დაიბანეთ საპონით. არ გამოიყენოთ არანაირი საშუს შიდა გამორეცხვები, რადგან ისინი ხელს უწყობენ საშუს ფლორის დისბალანსს და ბაქტერიული ვაგინოზის და კანდიდოზის რეციდივს. მენსტრუაციის დროს არ მიიღოთ აბაზანა, მიიღეთ შხამი. ტამპონები და საფენები გამოიცვალეთ მინიმუმ 3 საათში ერთხელ. შეეცადეთ არ იხმაროთ მჭიდრო საცვალი, როგორიც არის ტანგა ტრუსები. სქესობრივი აქტის შემდეგ ინტიმური ზონა აუცილებლად დაიბანეთ თბილი წყლით. თუ მიუხედავად სწორი ინტიმური ჰიგიენისა, მაინც გაწუხებთ დისკომფორტი, გამონადენი ან არასასიამოვნო სუნი საშუდან, აუცილებლად მიმართეთ თქვენს გინეკოლოგს.